აფხაზეთის მეომართა კავშირმა აფხაზეთის ფინანსსა და ეკონომიკის სამინისტროს სრულიად უსასყიდლოდ ექოსკოპიის აპარატი გადასცა. აღნიშნული დანადგარი სამინისტროს დაქვემდებარებაში არსებულ სამედიცინო ცენტრი დიომედის საბურთალოს ფილიალს გადაეცა. Ам самедицино დაწესებულებაში ჩვენ მივიღეთ ყველაზე თანამედროვე ультраსონოგრაფიის აპარატი, რომელიც დაეხმარება ჩვენდენულ საზოგადოებას მიიღოს სერვისები. Მინდა მადლობა გადაუხადო პირველ რიგში ბატონ ლევან ქეცბაიას, რომელიც არის მეთაურთა საბჭოს თავმჯდომარე, ვინც უზრუნველყო ამ აპარატის გადაცემა ჩვენი პოლიკლინიკისთვის და ეს აქცია არის ძალიან მნიშვნელოვანი და მე არ მეგულება არც ერთი მსგავსი აქცია ბოლო 30 წლის განმავლობაში. Упасо სამედიცინო მომსახურება გაეწევა აფხაზეთში. საქართველოს ტერიტორიული მთლიანობისთვის წარმოებული საომარი მოქმედებების დროს დაღუპულთა ოჯახის წევრებს, აფხაზეთის მეომართა კავშირის წევრებს, აფხაზეთიდან დევნილ მრავალშვილიან ოჯახებსა და სოციალურად დაუცველ აფხაზეთიდან დევნილ ოჯახებს. Ультратанамедрове მაღალტექნოლოგიური აპარატის დიომედისთვის გადაცემა აფხაზეთის მეომართა კავშირის მეთაურთა საბჭოს ხელმძღვანელის ლევან ქეცბაიას ძალისხმევითა და მხარდაჭერით გახდა შესაძლებელი. ბატონი ლევან ქეცბაიას მეშვეობით მისი მეგობრის მიერ გამოგზავნილი ეხოსკოპიის აპარატი, ბატონი ალექსანდრე პასკევიჩის მიერ გამოგზავნილი აპარატი გადაეცა აფხაზეთის პოლიკლინიკას. ეს არის ის აპარატი, რომელიც მომსახურება აფხაზეთის მეომართა კავშირის წევრებს და შესაბამისად სხვა დანარჩენ საზოგადოებასაც. მე მადლობა მინდა გადაუხადო როგორც ალექსანდრ პასკევიჩს, ასევე ბატონ ლევან ქეცბაიას აი ასეთი თანადგომისთვის, ვინაიდან როგორც მოვისმინე და როგორც ვიცი ხოლმე, ასეთი საჩუქრები არასდროს არ ყოფილა აფხაზეთის აი ამ პოლიკლინიკების მიმართ. აფხაზეთის ფინანსთა სამინისტრო და აფხაზეთის მეომართა კავშირის მიერ გადმოგვეცა უმაღლესი კატეგორიის ლოჯიკ 9 ультраსონოგრაფიის აპარატი, რომელიც ასრულებს მთელ სპექტს, აი სრულ სპექტს ეხოსკოპიური კვლევის. ეს არის ფარისებული ჯირკვლის სახსრების დოპლეროგრაფია, საკეთებს ქვედა და ზედა კიდურების. შეხვედრაზე განხილულ იქნა სამომავლო თანამშრომლობის შესაძლებლობები და სხვადასხვა დამატებითი პროგრამის განვითარების პერსპექტივები.